სტუმრების დიდ ნაწილს ქონდა, ესე ვთქვათ, პრეტენზიას ეხება იპოთეკური სესხების ლარში გადაყვანას. საუბარია 30,000 ადამიანზე და ბიუჯეტიდან ეს აქცია 65 მილიონი ლარით დაფინანსდება. ითქვა, რომ ეს არის სოციალური უთანასწორობა. ბატონ დიმიტრი, მართლაც რომ დაუკვირდეთ, ადამიანებს, რომლებსაც არ გვაქვს კრედიტი, არ გვაქვს დოლარში სესხი, ჩვენ მოგვიწევს ჩვენი გადასახადებიდან დავაფინანსოთ იმ ადამიანების სესხი, რომელსაც დოლარში აქვს აღებული სესხი. 33,000 ოჯახზე არის ლაპარაკი, ეს არის 120,000 ადამიანის საშუალოდ. კითხვა არის აბსოლუტურად ლეგიტიმური, ბატონ მარჩელმა ძალიან ამომწურავად გაქცათ პასუხი ამაზე და მე მხოლოდ შემიძლია კიდევ ერთხელ გავიმეორო ის, რომ გადაწყვეტილება იყო მიღებული ყველაზე მოწყვლად ჯგუფზე, ყველაზე მეტად ვინც მოექცა დევალვაციის ტალღაში. შესაბამისად დღეს ჩვენი გადაწყვეტილება და წახალისება თუ დახმარება ამ ადამიანებისთვის, რომ მათ გადაიყვანონ ნებაყოფლობით თავიანთი დოლარის სესხები ლარის სესხებში, გრძელვადი ამ პერიოდში აბსოლუტურად ყველასთვის, მთელი ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად ეკონომიკისთვის არის სარგებლიანი და აისახება და აუცილებლად აისახება ეს ყველა ჩვენთაგანზე და რეალურად დაუბრუნდება ქვეყანას. აქედან გამომდინარე, დიახ, შეიძლება დასაწყისში ჩვენ მოგვიჩვინოს, რომ ეს არის უსამართლობა, არასწორად გადანაწილებული თანხები, მაგრამ საბოლოო ჯამში ამ ოჯახების კეთილდღეობა აუცილებლად აისახება ყველაზე და რა თქმა უნდა ეკონომიკაზე მთლიანად.